Ახეთის რეგიონში მაცხოვრებლებმა უამრავმა მოზარდა. შინაგან სამინისტროს სხვადასხვა თანაყოფებმა აჩვენეს მოზარდებს, თუ როგორ მუშაობს შინაგან სამინისტროს სხვადასხვა თანაყოფები. გადასცეს იმიტირებული ქართვის მოწმობები. კამპანია ძალიან მნიშვნელოვანი არის, იქიდან გამომდინარე, რომ მოზარდებმა და ზოგადად საზოგადოებამ კარგად გაითავისოს პოლიციის როლი საზოგადოებრივ ცხოვრებაში და კონკრეტულად რა შემთხვევაში უნდა იყოს ეფექტური თანამშრომლობა პოლიციასთან. მნიშვნელოვანი არის, რომ 112 ღონისძიების ფარგლებში წარმოდგენილი აქვს სიცოცხლის სტენდი, სადაც მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ მოისმინონ რეალური ზარები, რათა კარგად გაითავისონ რა დროს უნდა დარეკონ 112-ზე. დღეს ვიყოვით ქალაქ თელოში, სადაც წარმოდგენილია შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები. ეს პროექტი გათვლილია მოზარდებზე, ახალგაზრდებზე. დღეს მოზარდებზე და ახალგაზრდებზე დახვდება სხვა სახის შემეცნებითი და სპორტული აქტივობები, როგორც ყოველთვის დაცვის პოლიციის კუთხეც არის წარმოდგენილი, სადაც ველოდებით პატარებს. კამპანია მიზნად ისახავს პოლიციური დანაყოფების თითოეული სტრუქტურული ერთეულის საინფორმაციო კუთხით გაცნობას, თუ რა ყოველდღიურ საქმიანობას ეწევა შინაგან საქმეთა სამინისტროს თითოეული დანაყოფი და მსურველები გაცნობის ძალიან ბევრია. როგორც ხედავთ, აღნიშნული კამპანია გაგრძელდება მომავალშიც, რაც ძალიან დიდ გამოხმაურებას და ძალიან დიდ დაინტერესებას იწვევს მოსახლეობაში. მომსახურების სააგენტოს მიერ წარმოდგენილ სივრცეში ბავშვებს საშუალება აქვთ იმიტირებულ ქალაქში საგზაო ნიშნების დაცვით მართონ ველოსიპედი და სიმბოლურად მიიღონ ველოსიპედის მართვის მოწმობა. ღონისძიებაზე წარმოდგენილია შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები, შემეცნებითი და გასართობი სივრცეებით, ასევე სპეც აღჭურვილობით. ღონისძიების მიზანია მოზარდ თაობაში ცნობიერების ამაღლება უსაფრთხოების საკითხებში. ასევე დაგეგმილია ვიზიტები სკოლებში. მოხარულები ვართ კახეთის რეგიონში, ქალაქ თელავში უმასპინძლოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ასეთ ინფორმაციულ და საინტერესო კამპანიას. როგორც ხედავთ, მოქალაქეების დაინტერესება საკმაოდ დიდია. პირადად მე არაერთი წელი ვიმსახურე პოლიციის რიგებში და ვფიქრობ, რომ ძალიან საამაყოა.